ნიკო ფიროსმანის შემოქმედება ცნობილმა რუსმა ჟურნალისტმა და მწერალმა იგორ ობოლენსკიმ ზღაპრად აქცია. დღეს ალექსანდრე გრიბოედოვის სახელობის სახელმწიფო თეატრში რუსი ავტორის წიგნის ფიროსმანის ზღაპრების პრეზენტაცია გაიმართა, რომელიც სპექტაკლის პრემიერით დასრულდა. ღონისძიება ნიკო ფიროსმანის 150 წლის იუბილეს მიეძღვნა. ნიკო ფიროსმანი და მისი ზღაპრული სამყარო ცნობილმა რუსმა მწერალმა და ჟურნალისტმა იგორ ობოლენსკიმ ერთ წიგნში აღწერა და ფიროსმანის ზღაპრები დაარქვა. მასში 18-19 საუკუნის ქართულ ფოლკლორზე დაყრდნობით დაწერილი ხუთი ისტორია ამოთხრობილი. სამ ფიროსმანი. ფიროსმანი თვითონ იყო დიდი მეზღაპრე. როდესაც მის ნახატებთან მიდიხარ, ყველა მათგანი საოცარ ზღაპარს გიყოლა. მე შევეცადე მომესმინა მათთვის. ასე გაჩნდა წიგნი ფიროსმანის ზღაპრები. მე ფიროსმანის დიდებული მუსიკა მქონდა მზად და ამ მუსიკაზე უნდა მომეფიქრებინა ტექსტი. წიგნში ფიროსმანის გმირები გავაცოცხლე. გაცოცხლებული გმირების როლები გრიბოედოვის თეატრთან არსებული საბავშვო თეატრალური სტუდიის მსახიობებმა გადაინაწილეს. ინსცენირების ავტორი საქართველოს დამსახურებული არტისტი, თეატრალური სკოლა სტუდია ოქროს ფრთის სამხატვრო ხელმძღვანელი ირინა კვიჟინაძე გახლავთ. Сегодня состоится დღევანდელ საღამოზე ნიკო ფიროსმანი ილუსტრატორის სტატუსითაც არის წარმოდგენილი. დღეს საბავშვო სტუდიის მიერ დადგმული სპექტაკლის პრემიერა გვაქვს, რომელიც იგორ ობოლენსკის ზღაპრების ინსცენირების მიხედვით დავდგით. მოქმედება თანამედროვე მოსკოვში იწყება და მთავარი გმირი ფიროსმანის ცნობილი მეეზოვის მეშვეობით 19 საუკუნის საქართველოში გადადის. ბოლოს კი ისევ რუსეთში ბრუნდება. ეს არის ფიროსმანის ნახატების მიხედვით დაწერილი საბავშვო ძალიან საინტერესო და ძალიან პატარა და ლამაზი ზღაპრები, რომელიც რუსულმა კლუბმა დიდი სიამოვნებით გამოსცა. პრეზენტაციაზე მის ყველა სტუმარს ფიროსმანის ზღაპრები საჩუქრად ერგო. აგრეთვე გათამაშდა ობოლენსკის კიდევ ერთი ცნობილი წიგნი სილამაზის ბედი. ეს არის ბიოგრაფიული ჟანრის ნაწარმოები, რომელსაც იგორ ობოლენსკი წლების მანძილზე ქმნიდა. რაც შეეხება ფიროსმანის ზღაპრებს, ავტორი დაგვიწერა, რომ მომავალში მას კიდევ შეემატება არაერთი ახალი თავგადასავალი.